რად მოიპოვეთ? Ara ეს ჩვენი დიპლომია ამერკავკასიის თასზე რო ჩავატარეთ. როდის იყო ეს ბატონო? აი მაისში იყო 15 მაისს. 15 მაისს. ეხლა როდის ემზადებით კიდე? 28 ოქტომბერს ვატარებ საქართველოს ჩემპიონატს ბოდი ფიტნესში. 28 ოქტომბერს. ანუ ექსკლუზივი ჩვენია. პირველად მაყურებელმა ამის შესახებ იმედის დილის ეთერში გაიგოს. სხვა შეშერს დასაწყისში ჩვენ ვახსენეთ რომ აი ამის დემონსტრირებისთვის საჭირო საგანგებო განათება. Და მაშინ როცა იმედის დილა ეთერში გავიდა და სტუდიაში ბატონ გიაბუღაძე ცხადია მზემ დედაბუნებამ გვიწყალობა სითბო. Argi amidi dilam shitobisat. Tken uke gaetsani telefonobrebels khorksivat. Ha, ratkma unda. Ara, tken sakheli kveni? Gegeshidze Viktor. Ande ikhania rats. Da akhlobit 4 tseli ikhna. 4 tseli tken? Tsigolia daso. Babjishob 3 tseli tsadi. Amona zainteresova, ratom gauchta da rogor gauchta tsurvili rom bodybuilding-it gailamazon stavlebis etreba ese tsvat. Okitkho. Printsipshi kitkhva romelis autsebat gaushtebod da sakos. Ratom da rodis da rogor gadaqvitet ro ayam sferoshi mogesinjat beti. Baushobidan. Baushobidan. Diakh, baushobidan. Me uke vardishob 3 tseliya. Ya. Da zalya momtsos ek saheoba. Gamarjvebebi uke mopovebuli. Ara. Tsan garish. Me sanam ak შემოვიდოდი 3 წელია ვარჯიშობდი თავის ნუ სახში ვარჯიშობდი. ხო და ეხლა ინდივიდუალურად მეცადინება დასაშვებია თუ მაინც პროფესიონალიზმ მეთვალყურებს? არა, ესა პროფესიონალური. მაინც ხო ბატონი კოპეს ახმარებს. აუნა პროტეინთან როგორი ურთიერთობა აქვს ბიჭებს? რასთან? პროტეინთან. დიახ. იცი რა, მე მინდა გითხრა რომ მათი რაციონი ჩვენი ჩვეულებრივი რიგითი ადამიანების რაციონისგან გამოირჩევა 1000 კალორიით მეტი ოდენობით, არა? პროტეინებთან მათი დამოკიდებულება. გასაკვირველია. არა, იცით რა, ეს ცოტა სხვა რამეა ჩვენთან. ესე იგი, რო კუმთი რო გაზარდო, არა? საჭირო ცილა. დია? ცილა. ხო და დღეში არანაკლებ 5-ჯერ 5-ჯერ უნდა მიიღო ცილოვანი კვება. 5-ჯერ? კი, აუცილებლად და ზოგჯერ მეტი. და თანაც დამატებები არა, ანუ მჟავა, პროტეინი და სხვა პრეპარატები, დაშვებული პრეპარატები. ეს ალბათ მედიკამენტების სახით. აი ჩვენ დღევანდელი გადაცემა. ხილის სახით, ტაბლეტკებით, როგორც ესე ტაბლეტებით არის და ოღონდ ბუნებრივი ცილა რა, რაშია თამუნა ყველაზე მეტი ძალიან მაინც. ბუნებრივი ცილა ყველაზე დიდი ოდენობით, მე როგორც ვიცი, არის ხორცში არა? არა, რა და ხორცში არა, ხორცში, თევზში, კვერცხში, ხაჭოში, აი ესეთი საკვებში. თქვენ თუ აი ამ ჩართვის შემდეგ გადაწყვიტეთ გიორგი შესაყურადღებოდაც ვამბობ. ხელი მიყოთ და ასე თქვით მისდიოთ სპორტის ამ ძალიან კეთილშობილურ სახეობას. აუცილებლად უნდა მიირთვათ დღეში 5 ჯერ ცილებით მდიდარი საკვები, პროტეინებით, ცხადია შედარებით. ბოდიში ოღონდ თავარი სწორი კვება და სწორი ვარჯიში. იმიტომ რომ ბევრს რო შეჭა, მაიც ხიმში წახვალ იმდენს არ მოუმატებ. იმიტომ რომ რამდენი ციტვისებს ორგანიზმი იმდენი ერთ მიღებაში უნდა მიიღო ცილა. და დღეში რამდენჯერ, რამდენი საათის ოდენობით უნდა იყოს? 3 საათი, ესე ყოველ 3 საათში უნდა მიიღო ცილა. და ვარჯიში? А вардиши ერთხელ. ერთხელ. ოღონდ თუ ესე იგი მეახლოვება უკვე შეჯიბრისთ, არა შეიძლება ორჯერ შე. დღეში რამდენ საათს ვარჯიშობენ ბიჭები? ძალიან მაინც. სულ რამდენი საათი საათს განმავლობაში ვარჯიშობ? ესე რა, გააჩნია რამდენი საათი, თქვა, წუთი ჭირდება ხელებს, ფეხებს და მკერდს სხვადასხვანაირად. ესე იგი საათნახევარი. მოდით ვაჩვენოთ, საათნახევარი ოპტიმალური. სანამ ჩვენი სტუმრები შეესწებიან იმის დემონსტრირებას, რითიც განაცვიფრას თელი მსოფლიო და მოიარეს არაერთი ქვეყანა, გთხოვთ, მანამდე მე მინდა შეგახსენოთ ცნობილი რჩევები, დამწყებ, გთხოვთ. დამწყებებს, ვისაც სურს ბოდიბილდინგში მოსინჯოს ბედი, და ეს რჩევები ეკუთვნის არნოლდ შვარცნეგერს. აუცილებლად მოусმინეთ თქვენი სხეულის ენას, პირველი რჩევა ასეთია. მეორე, აირჩიეთ კარგი და საიმედო პარტნიორი, იმიტომ რომ მასთან ერთად ვარჯიშის დროს თქვენ ფაქტიურად ორთაბრძოლის პირველ ნაბიჯებს გავთ და ეს კარგია. და კიდევ ერთი რჩევა იყო ძალიან ორიგინალური, ამას შემდგომ ბოლოს გადაცემის ბოლოს შევთავაზებთ მაყურებელს. მე მაინტერესებს, სად არის ქალბატონი, ერთადერთი ათლეტი ქალბატონი თელს ამიერკავკასიაში? აი ეს მიხვდით ამ რატომ მიხარეს რომ ჩემ მეკავკასიას დაკავშირებული დევანდელი შენი ჩა. დაკეთებთ ხოლმე? აი ოპერატორს ხო? კიდე ეს ხაშური და არის კაცო. დილამშიდობის, დილამშიდობის. თუ შეიძლება გთხოვთ? ანუ უჯობი ხო იცი? აა, ჩვენ შემოგვერთება ქალბატონი ლადა და მე მითხრა რომ მისი ფოტო ვაჩვენოთ მაყურებელს. ამან ერთადერთი ქართველი ქალია ათლე. გასაკვირველია, ერთადერთი ქართველი ქალბატონი მთელ ამიერკავკასიაში, არა მხოლოდ საქართველოში. მას ქვია ლადა, ის უკვე მოდის ჩვენსკენ. პროგრამა პირველი და აიასე, რა ჩვენებელია. ეს საჩვენებელი პროგრამაზე მუშაობას რამდენი ხანი შეგდებათ? ეხლა საავადმყოფო პროგრამა. Ну, ესე იგი, არა, საერთოდ ვარჯიში თუ ჩვენება? ჩვენება. ჩვენება 5 წუთი რა, 5-7 წუთი რა. აჰა, ზუსტად ჩვენს. მე მუსიკის თანხლებით გამოდიან თვითონ სათითოეოდ ისინი ხო. ძალიან კარგი. აი, ყველაზე მთავარი აგძალვა თუ არსებობს? მაშინ როცა დემონსტრირებას უკეთებენ ჩვენი ჩემპიონები თავის კუნთებს. რა რა აგზავები რაღაც წესები. მე საგანგებო ჩამოვდი წესებზე საუბარი, იმიტომ რომ ბოლოს წესები ხო, ესე იგი ჩვენი სპორტსმენები, ნახლა რა თქმა უნდა ფორმაში არ არიან.
ფორმაში ქნებიან ოქტომბერში. ხო და ესე იგი აუცილებლად უნდა იყოს გამშრალი უნდა იყოს. კუნტი უნდა ჩანდეს, ყველა კუნტი უნდა ჩანდეს. ყველა კუნტი. თუ ესე იგი არ იქნება, რა შეჯიბრებას დაშვებული არ იქნებიან. აი ესეთი ჩვენი წესი. და უნდა იყოს რა თქმა უნდა კატეგორიაში რა. ესე იგი თუ 70 კილოგრამამდე გამოდის, უნდა იყოს 70 კილოგრამი. არ შეიძლება რომ მეტი იყოს. ხო, აი ესე იგი. საშტაბიურო წვეთს ამბობ. ხო, კოლეგია წვეთ ამას და. ფათაშორის ფესვები, საძიებელი სპორტის ამსახეობის ძველი ეგვიპტეშია, იმიტომ რომ სამარხში აღმოაჩინეს ძალიან საინტერესო სკულპტურა, სადაც ასახულია გამოსახულია სწორედაც ეს ილეთი. Ну, აღარ დავკონკრეტებია აქილევსის თემაზე და ასე შემდეგ. ჰეროიკო. მომძანდით ჩვენ შემოგვიერთეთ ეს ქალბატონი. ძალიან ხანგრძლივად ემზადებოდა ჩვენთან შესახვედრად. მე ძალიან ამაყი ვარ, რომ ესეთი განსაკუთრებული სტუმრები გყავს ეთერში. აი თუ შეიძლება მაყურებელს ხო შეაფასოს ქალბატონი, რომელიც ერთადერთი გახლავთ და აი ამ ერთადერთობის გამორჩეული ნიშნით არის განსაკუთრებული მთელს ამიერკავკასიაში. ქალბატონი, რატომ ესეთი სერიოზული სპორტის სახეობა? Ну, არც ისე სერიოზულია ქალბატონისთვის. თავარია იუმორი ჩეხედო ყველაფერს. ის და ჯანმრთელობისთვის მგონი ნორმალურია და რაც საჭირო. ჯანმრთელობისთვისაც კარგია. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა. კარგი, მაშინ იქნებ აჩვენო ტელემაყურებელს რა შეგიძლიათ თქვენ, ისეთი რაც არ შეგვიძლია ჩვენ რიგით ქალბატონებს. გთხოვთ? საკო გიორგი შეფასება თქვენზეა? ლადა ფორმაში არ არის. ვუყურებ და ველოდები. ხო, ლადა არ არის ფორმაში. მაშინ უნდა ჩაერთო ჩემი ფირი და კი ბატონო, გთხოვთ? ჩაქული არ არის. ჩაქული არ არის, ჩაქული. ანუ თქვენ მაინც პრეტენზიულს დადებით, ხო, ესეთ რაღაც. არა, მაგრამ ჩემს მუსიკალური ფონი. კი, რა თქმა უნდა. ჩავაგდებ თუ ხერხო მდგომარეობაში. სადაა? ხო, ჩაგვერთავენ მუსიკას ამონა. ძალიან ისეთი გემოვნებიანი მამაკაცის სტუდიაში, მამაკაცები, ბატონ გიაბუღაძე და ბატონ გიორგი, ჩვენი სახელგანთქმული. მამაკაცების შეფასება როგორია ხოლმე, მაშინ როცა დიდი საზოგადოების წინაშე გამოდის? პირველი რეაქცია, ნუ მეუბნებიან რომ ძალიან ლამაზი ქალი ვზანდები. ამაში მე ვეთანხმები მამაკაცებს, ჩვენი წამყვანებს ვეთანხმები. ჩვენც ვეთანხმები. და თქვენ გასაკვირველი მთელი სტუდია კარგით, გთხოვთ ბატონო, მე არ მინდა რომ ზვირფასი დრო დავკარგო და მინდა რომ ქალბატონი ლადა ოდნა უკან. ბატონი, ისეთი ამიდია მზიანი, რომ ადამიანს მოგინდება, რომ დახატო ბუნების წიაღში. კი, მე თუმცა ეს ასეთ შეულებს ხედავ და ამდენ კონტექსტს. ტანის მშენებლობა. აი ხატვა კი დავიწყე კიდევ ეს კუნძიანი მამაკაცის აგერ. მე ვიცნობ ძალიან ნიჭიერ მხატვარს, რომელსაც მშენებლობასთან კავშირი აქვს, იმიტომ რომ ის კედელზე საოცარ ქნილებებს უტოვებს და დაუტოვებს კიდე თაობებს, ასე რომ ეს მიქელანჯელოს გოლის ხო ალბათ. შეშელს ხეულებს ის ხატავდა მამაკაცებს. და ქალებს ის ხატავს. აი ეს არის საოცრება. საგანგებო საცხი არა ბატოკოტე? საგანგებო გრიმი არა? კი, კი. ამის garaშე დაუშვებელია ალბათ. დაუშვებელია და აი ეს რაც ლადას აქვს, ძალიან ძვირი ღირს, ეს ამერიკიდან განსაკუთრებული მხოლოდ ქალბატონებისთვის. პატარა ესეთი ესე ყოლოფი არის 50 დოლარი. აა, ნუ ღირს დამდველად, ერთი წუთი დაფიჩა. მაგრამ მე მგონი მოვასწრებ. მე ხედავ მამაკაცები, როგორი მომდსხული სახით უყურებენ ხოლმე ქალბატონს, რომელიც აი ესეთ მამაკაცურ სპორტის სახეობას მისდევს. გიორგი, ჩემი ტრადიციულობა არა? ეი თამუ. გიორგი სიტყვები აღარ ყო. ცოტა გადახალისეთ მე მგონი, ხო? ნამდვილად. დიდი მადლობა არაჩვეულებრივი. დავიბენ მარტო მამაკაცებს მოჩანენ, რაშოში ხო ჩემი მეკალხანეობა. მე მეგონა თავიდან მაჩხუბები დიმასთან. განვავრცო თემა გიორგი, გინდა რომ განვავრცო თემა თუ? არა, უკვე ყველაფერი გაიგო გიორგი, მაგარად. ფონად მოусმენ შენ. მე ვფიქრობ მეც ასე. მე მგონი ამაში მაყურებელს დავეთანხმება. ებათ. ალბათ საგანგებო. მაგრამ ეს გაბატონი მამდენი ლიდერია, ხედავთ? დაიპყრო თელი. მაგრამ ხალი თუ გაერეს ამ შემთხვევაში. ძროში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კოტე. ბატონებო. წარმატებებს გისურვებთ და ცხადია დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თამუნა. მაგაცებს შეფასების უნარს. მე ხვალამდე გემშვიდობებით დროებით. მადლობ თამუნა. მადლობ თამუნა. როგორი ჩართვა მოგვიმზადა თამუნა. მოდით ახლა ცოტა ჩვენს განვიტვირთოთ და ნახოთ რეკლამა. კიდევ ერთხელ უნდა ვაღიაროთ თამუნას ფანტაზიის.